ღმერთს რო შეკინებია, ბიბლიურ სიხნიასავი, სიტყვას კალამი გაუნთო, როგორც ვაზის რქა სასხლავი. ეს წიგნი ერის ბურჩია, ხარობენ მამა პაპანი, ხარმა თქვა. მე ჩიქჩამდენეთ, ერის მეძიძე ჭაპანი. მოფინდა შავი მერცხალი, ჭუკჭუკით ყელმოხერებით და წინგში როგორც ბუდეში, ჩაფინა ის ღერები. პაწია წიგნი ბედიღლით, კიდობანს გამოენგლან, დრანა ჩიკ გადანახულა, ის გადაარჩენს ქვეყანას. მე კი მგონია, ფრესკებზე ყრმად რომ სისტეტის კალთაში, თუ დედა ენას მიუტან, დიდი კრძალვით გადაშ. თიც გააყოლებს ასოებს, ვასის ლერც, ნამგალს ნიამორს. ენას ქართულად აიდგამს და იტყვის აიაო. იდიდე, წიგნო იდიდე, ქართული სულის ლაზათა, ღმერთი თუ არა, ღმერთკაცი, იქნებ კვლავ ბევრი გაზარდო.